რომელ ქვეყნებში იქნება შესაძლებელი საქართველოს მოქალაქეების ლეგალურად დასაქმება. გამარჯობათ, ეს ბიზნეს პარტნიორია, მე ნიკა მუკბანიანი ვარ და გიყვებით თქვენთვის მნიშვნელოვანს. საქართველოს მოქალაქეების ლეგალური დასაქმება საზღვარგარეთ. კანონიერის სამსახურის პოვნის რა შანსი აქვთ უცხოეთში სამუშაოს მაძიებელ ქართველებს და რა სექტორებშია კადრებზე მოთხოვნა. საზღვარგარეთ ლეგალური დასაქმების პერსპექტივა და არსებული გამოწვევები ბიზნეს პარტნიორში. თევზის მწარმოებლებისთვის ახალი ვალდებულებები შემოდის. როგორ აპირებს მთავრობა თევზის მეურნეობების ხელშეწყობას? რა აფერხებს დარგის განვითარებას და რა სჭირდებათ ფერმერებს წარმოების გაზრდისთვის? ვრცლად ბიზნეს პარტნიორში. პარლამენტის საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის 2020 წლის სამოქმედო გეგმა, რომელიც საკანონმდებლო ინიციატივების განხილვას გეგმავს კომიტეტი საგაზაფხულო სესიის განმავლობაში. როგორ აფასებს კომიტეტის თავმჯდომარე გასულ წელს და სავალუტო ფონდის მორიგ დასკვნას. ირაკლი კოვზანაძე ბიზნეს პარტნიორში. თევზის მწარმოებლებისთვის ახალი ვალდებულებები ამოქმედდება. როგორ აპირებს მთავრობა თევზის მეურნეობების ხელშეწყობას და რატომ ფიქრობს, რომ დარგის განვითარებას სამართლებრივი ბაზის არარსებობა აფერხებს? ნინო ტაბატაძე მუშაობდა თემაზე. ნინო, როგორია საქართველოში აკვაკულტურაში მიღებული თევზებულის მაჩვენებლები და რა გამოწვევებია ამ დარგში? პარადოქსია, მაგრამ ფაქტია, რომ საქართველოს, რომელიც მდიდარია მტკნარი წყლის რესურსებით და ასევე შავი ზღვის სანაპიროც ძალიან კარგი ადგილია მარიკულტურის განვითარებისთვის, საკუთარ მოთხოვნასაც ვერ აკმაყოფილებს თევზის წარმოებით. აღსანიშნავია, რომ 2018 წელს საქართველოს მხოლოდ 2400 ტონა თევზი აწარმოა აკვაკულტურებში, 2019 წელს მონაცემები არ გვაქვს, მაგრამ ეს მაჩვენებელი მიუხედავად იმისა, რომ ზრდა იყო 2018 წელს, მაინც პოტენციურ წარმოების მაჩვენებასთან, რაც 30000 ტონას შეადგენს, არასაკმარისია. მთავრობა ფიქრობს, რომ ამ სექტორში სამართლებრივი ბაზის არარსებობა აფერხებს სწორედ სექტორის განვითარებას, რადგანაც ინვესტორებისათვის გარემო ბუნდოვანია. სწორედ ამიტომაც შემუშავდა ახალი კანონპროექტი, რომელიც რამდენიმე მიმართულებას ითვალისწინებს, მათ შორის განსაზღვრავს ლიცენზირებას, ასევე თევზის და სხვა წყლის ორგანიზმების მოშენებისათვის ნებართვების გაცემას და ასევე სპეციალურ ნებართვებს, რაც გარემოს დაცვით რისკებსაც შეაფასებს. კანონპროექტის ავტორები და ინიციატორები არიან დარწმუნებულნი, რომ ამ კანონპროექტის ამოქმედების შემდეგ დარგის ახალისება მოხდება. სწორედ იმიტომ, რომ ჩვენს ქვეყანაში არ ექცეოდა ყურადღება და არ იყო საკანონმდებლო და ადმინისტრაციული ბაზა, ეს მიმართულება ვერ განვითარდა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ დიდი პოტენციალი და წყლის რესურსები ამ კუთხით. აქედან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ ის ძირითადი პრინციპები, რაც დაგებულია კანონი, მათ შორის ის ხელშემწყობი ფაქტორები სანებართვო მოსაკრებელთან დაკავშირებით და თავისთავად სხვადასხვა ეკონომიკური წამახალისებელი პროგრამების გაჩენის ალბათობა იძლევა იმის მყარ გარანტიას, რომ ეს მიმართულება გააქტიურდება. ნებართვები შესაძლოა გაიცეს 20 წლამდე ვადით, რაც ნიშნავს, რომ ნებისმიერ ბიზნეს პირს შეუძლია სათანადოდ და კარგად დაგეგმოს თავისი ბიზნეს პროცესები და ამასთანავე მოგვეცემა საშუალება სხვადასხვა გრანტების მიღების, როგორც ქვეყანას, ასევე შემდგომ სამინისტროს და კონკრეტული პროგრამების მეშვეობით გრანტების გაცემის. დარგის მოთამაშეები და ექსპერტები ამბობენ, რომ საკანონმდებლო ჩარჩოს არსებობა რა თქმა უნდა აუცილებელია, მაგრამ ყველა რეგულაცია ისე უნდა შემოვიდეს, რომ ბიზნესს ხელი არ შეეშალოს, მით უფრო იმ ფონზე, როდესაც როგორც აღვნიშნე, ძალიან რთულად და ნელა ვითარდება აკვაკულტურების განვითარება საქართველოში. როგორც სპეციალისტები აცხადებენ, აქ მთავარი პრობლემა არის ცოდნის ნაკლებობა. საქართველოში არ არის პროფესიული კადრები, როგორც არის იხტიოლოგები ან ჰიდროინჟინერები, არ არის ლაბორატორიაც და არ ხდება დაავადებების პრევენციაზე ზრუნვა. ამ ფონზე დარგის სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ აუცილებელია ერთდროულად რამდენიმე მიმართულებით მოხდეს თუნდაც დაფინანსების მიმართვა და მხოლოდ გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებები ამ ვითარებას ვერ გამოასწორებს. ამ მიმართულებით გადადგმული გარკვეული ტიპის კანონპროექტი შეიძლება იყოს პირველი ნაბიჯი ზუსტად ამ სფეროს სტიმულირების. სატბორე და თევზის რეწვის მეურნეობებს რამოდენიმე გამოწვევა აქვს, შეიძლება ესე ითქვას. გარდა ცოდნისა, მათ შორის გამოწვევა არის ბიოუსაფრთხოება, იმიტომ რომ ძალიან მაღალი არის რისკი თითოეული ესეთი მეურნეობის დაბინძურების, რადგანაც არ ხდება გამოყენება სხვადასხვა დამცავი მექანიზმების, როგორც არის მათ შორის უხეში ან ქიმიური ტიპის ფილტრები.
რაც ბუნებრივია საფრთხეს უქმნის არა მხოლოდ მეურნეობას, არა მხოლოდ აკვაკულტურას, არამედ ზოგადად მდინარეებს. საკანონმდებლო ბაზა აკვაკულტურის წარმოებისთვის მნიშვნელოვანია. ეს პირველ რიგში ევროკავშირთან ასოცირებისთვის შეგვიწყობს ხელს და ინვესტიციებს უფრო მიმზიდველს გახდის, იმიტომ რომ ეცოდინებათ რა სტანდარტს უნდა აკმაყოფილებდეს ადგილობრივი წარმოება, მათ შორის აკვაკულტურა, თუმცა გამოწვევა რა თქმა უნდა იქნება იმ ნაწილში, რომ უკვე წარმოებებს მოუწევთ გადახალისება თავიანთი საწარმოების, რაც ვფიქრობ, რომ ეტაპობრივად უნდა მოხდეს, არ მოხდეს ეწოლა ბიზნესზე. ერთადერთი საფრთხეს, რასაც ხედავ, ისევ არის ეს კადრების პრობლემა და მეორე მხარე, როდესაც ვაწესებთ რეგულაციებს და ვთხოვთ ფერმერს, რომ სხვადასხვა ჩარჩოს უნდა აკმაყოფილებდეს ის დარგის განვითარებისთვის, აუცილებელია ერთი პირობა გავითვალისწინოთ. ქვეყანაში დღემდე ვერ მოახერხეთ, ლაბორატორია გაგვეკეთებია. დარგში არსებულ სხვადასხვა პრობლემებსაც თუ არ გავითვალისწინებთ, წარმოებელი ისევ უხარისხო პროდუქციაზე გავამწარმოებთ ისევ დაზარალდება, გადაიხდის მოსაკრებელს აი ამ თავისი საწარმოსთვის, მაგრამ რაც შეეხება დარგობრივ განვითარებას, ეს ვერ შეუწყობს ხელს. როგორც ხედავთ, ამ დარგს საკმაოდ ბევრი გამოწვევები აქვს. აკვაკულტურაში წარმოებული თევზი ექსპორტზეც არ არის ორიენტირებული, ადგილობრივ ბაზარზე კი მის უფრო მეტად რეალიზებას აფერხებს ფასიც, რადგანაც ეგრეთ წოდებული ცოცხალი თევზის ღირებულება გაყინულთან შედარებით უფრო მაღალია, სწორედ ამიტომაც მოთხოვნა ცოცხალ თევზზე შედარებით ნაკლებია. მადლობა ნინო, პირდაპირ ეთერში ნინო ტაბატაძე საუბრობდა. წელს კონკურენციის სააგენტოს უფლებამოსილება ძლიერდება. ანტიდემპინგური კანონის მიღების შემდეგ მისი აღსრულება სწორედ აღნიშნულ უწყებას დაევალება. კანონპროექტის განხილვას საკანონმდებლო ორგანო სავარაუდოდ საგაზაფხულო სესიაზე დაიწყებს. სააგენტოს მიმდინარე წლის სამოქმედო გეგმაში საქმიანობის ევროპულ სტანდარტებთან მაქსიმალური დაახლოება. უწყების შესაძლებლობების გაზრდის პერსპექტივები და ბაზრის მოკლების დახვეწის გზები კონკურენციის სააგენტომ დღეს დონორ ორგანიზაციებთან და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან ერთად განიხილა. უფლებამოსილების გაძლიერებასა და პროცედურების დახვეწის მიმართულებით საერთაშორისო დონორები კონკურენციის სააგენტოს მხარდაჭერას წელსაც განაგრძობენ. საქართველოს კონკურენციის სააგენტოს და საკითხი ეხება საერთაშორისო თანამშრომლობის გაძლიერებას და კიდევ უფრო გაღრმავებას და ასევე კონკურენციის თემატიკის ადვოკატირებას, რომელიც მოიცავს ძალიან ბევრ ღონისძიებას, მათ შორის საერთაშორისო ფორუმების ორგანიზებას, რეგიონალურ შეხვედრებს, ყველა დაინტერესებულ მხარეებთან უფრო მეტ კომუნიკაციას და იმ პროცესების თუ პროცედურების დახვეწას, რომელიც უკავშირდება ბაზრის მონიტორინგის პროცესს. სავაჭრო სამრეწველო პალატასთან არსებულმა საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრმა სამშენებლო სექტორთან ღია დისკუსია გამართა. შეხვედრაზე ყურადღება სამშენებლო სექტორში გაჭიანურებულ დავებსა და სასამართლოში წლობით გახანგრძლივებულ საქმეებზე გამახვილა. განიხილეს დავების გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმებიც. სავაჭრო სამრეწველო პალატამ სამშენებლო სექტორის წარმომადგენლებს პალატის ქვეშ დაფუძნებული საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრის შესაძლებლობებიც გააცნო. შეხვედრა, რომელსაც 100-მდე სუბიექტი ესწრებოდა, გაეროს განვითარების პროგრამის და ევროკავშირის მხარდაჭერით ჩატარდა. ჩვენთან არსებული საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრი თავაზობს სამშენებლო კომპანიებს, რომ დავები განხილული იყოს ამ არბიტრაჟის ცენტრში, რომელიც გარკვეული უპირატესობებით სარგებლობს პირველ რიგში უფრო სწრაფია გადაწყვეტილებებში და უფრო მეტი საშუალება არის იმისთვის, რომ თქვათ ძალიან მოკლე დროში წარადგინოს თავიანთი პოზიციები მხარეებმა. ჩვენი მიზანი არის, რომ ეს საერთაშორისო არბიტრაჟი ჩამოყალიბდეს რეგიონალურ ჰაბად, ასე ვთქვათ, და რეგიონში მხოლოდ საქართველოს აქვს შესაძლებლობა ამ ეტაპზე გახდეს ჰაბი და განავითაროს არბიტრაჟი. სამშენებლო კომპანიები ახლა ჩვენი პრაქტიკიდან უფრო ვენდობით ალბათ არბიტრაჟს, იმიტომ რომ მარტივად და მალე იმართება ყველაფერი, იმიტომ რომ 2 წელი სასამართლო დავა გამართული უკვე დეველოპერელი კომპანიისთვის და როგორც შენებელი კომპანიისთვის წამგებიანი არის, იმიტომ რომ დაბანდებული ფული შესაბამისად 2 წლის მერე უკვე სხვანაირად მიმდინარეობს ყველაფერი. საქართველოს მოქალაქეების ლეგალური დასაქმება საზღვარგარეთ. საკითხი, რომელიც ცოტა ხნის წინ ისევ გააქტიურდა და მთავრობის წევრების უცხოეთში ვიზიტის ერთ-ერთ მთავარ თემად სახელდებოდა. არის თუ არა ამ დრომდე კონკრეტული ქმედითი ნაბიჯები გადადგმული საქართველოს მოქალაქეების უცხოეთში ლეგალურ დასაქმებასთან დაკავშირებით და რომელ ქვეყნებში არსებობს კანონიერი სამსახურის პოვნის შანსი. თემაზე ქრისტინე გამთენაძე მუშაობდა. ქრისტინე, თუ არის გამოკვეთილი კონკრეტული სექტორები და სფეროები, სადაც ქართველები შეიძლება ლეგალურად დასაქმდნენ?
ნიკა, პირველ რიგში გეტყვი, რომ 2020 წლის გაზაფხულიდან გერმანიაში ძალაში შედის კანონი, რომელიც ევროკავშირის არაწევრი ქვეყნების მოქალაქეებს საშუალებას მიცემს, რომ ამ ქვეყანაში ლეგალურად დასაქმდნენ და ასევე მიიღონ პროფესიული განათლებაც. ეს კანონი საქართველოს მოქალაქეებზეც გავრცელდება, ასევე გეტყვით, რომ ისრაელშიც შეიძლება საქართველოს მოქალაქეებს ლეგალური დასაქმების შესაძლებლობა და შანსი მიეცეთ. ამ თემასთან დაკავშირებით ისრაელის მხარის მხრიდან უკვე გაკეთდა კომენტარები და ისინი ამბობენ, რომ საქართველოს მოქალაქეებმა ისრაელში სამშენებლო და ტექნოლოგიური მიმართულებით შეიძლება იპოვონ სამსახური. სხვა დეტალებზე და უფრო სიღრმისეულად მათი მხრიდან კომენტარები არ კეთდება, ისევე როგორც სხვა დიპლომატიური სამსახურების წარმომადგენლებსაც უჭირთ ამ თემასთან დაკავშირებით მეტი დეტალის გაჟღერება. ამასთან გეტყვით იმასაც, რომ ისრაელის ელჩი საქართველოში აცხადებს, რომ უმჯობესია საქართველოს მოქალაქეების გრძელვადიანი დასაქმება თავად საქართველოშივე მოხერხდეს. First of all, in the long run, I believe that ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს ქართველ პარტნიორებთან იმ შესაძლებლობაზე, რომ მივიწვიოთ ქართველი მოქალაქეები ისრაელში სამუშაოდ. ეს მთავრობად შორისი მოლაპარაკებების საგანია, მაგრამ როგორც იცით, ახლა ისრაელი წინასაარჩევნო პროცესშია და მარტში არჩევნები იმართება. ამ პროცესის შემდეგ ჩვენ გვექნება ახალი მთავრობის ოფისი და ვიმედოვნებთ, რომ ამ მიმართულებით გვექნება რაიმე სახის წინსვლა. თუ რა დასაქმების სფეროები გამოიკვეთება, კვლავ მოლაპარაკებების საგანია. საქართველოში არის ძალიან ბევრი განათლებული ადამიანი, ძალიან კარგი ინჟინერი, ძალიან კარგი მათემატიკოსი. მე მჯერა რომ ჰაი-ტექის სფეროში საქართველოსთან შეიძლება რომ ადამიანებმა იმუშაონ ისრაელში და ისევ როდესაც ლაპარაკი არის დასაქმების სფეროში, ასევე მშენებლობაში. თქვენ ხედავთ რომ საქართველოში დღეს შენდება ისეთი დონის შენობები, რაც შეიძლება იყოს დასავლეთის წამყვან ქვეყნებში და როდესაც დასაქმება არის ლეგალური, ამას აქვს ძალიან ბევრი პლუსი. ჩეხეთში უცხოელების დასაქმების მიმართულებით არსებობს კვოტები, რომლებიც შეიძლება ვთქვა, რომ საქართველოს მოქალაქეების მომართვიანობის შედეგად მუდმივად ივსება. არ შემიძლია კონკრეტული სექტორების გამოყოფა, რადგან ეს პროცესები საკმაოდ კარგად გვაქვს რეგულირებული და დასაქმების შანსი ნებისმიერი მიმართულებით არსებობს. ბოლო დროს ჩატარებული მოსახლეობის აღწერით შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს მოსახლეობა 2 მილიონით არის შემცირებული და ეს ყველაფერი მიგრაციის ხარჯზე მოხდა. ამასთან მოსახლეობა ძირითადად საზღვარგარეთ სწორედ სამუშაო მიზნით არის წასული, თუმცა მიუხედავად ამისა საქართველოს მხარის მხრიდან ჯერჯერობით არ არსებობს კონკრეტული მიმართულება თუ როგორ შეიძლება ლეგალურად მოხერხდეს ქართველი მოქალაქეების საზღვარგარეთ დასაქმება. ამ საკითხზე მუშაობა დაიწყო საგარეო საქმეთა სამინისტრომ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად, თუმცა მიუხედავად ჩვენი არაერთი მცდელობისა მათი მხრიდან კონკრეტულ დეტალებზე საუბარი ვერ მოხერხდა და მათ ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარის გაკეთება არ ისურვეს. მადლობა ქრისტინე, პირდაპირ ეთერში ქრისტინე გამთენაძე საუბრობდა. TBC კაპიტალმა ღვინის სექტორის 2019 წლის მონაცემები გამოიკვლია. გაირკვა, რომ 2019 წლის მანძილზე ღვინის ჯამური ექსპორტის მოცულობა 2018 წელთან შედარებით დოლარში 13.2%-ით გაიზარდა და 222.9 მილიონი დოლარი შეადგინა. კვლევის მიხედვით ქართული ღვინის ახალ ბაზრებზე ექსპორტის ზრდის დადებითი ტენდენცია შეინიშნება, თუმცა დამოკიდებულება ერთეულ ბაზრებზე ჯერ კიდევ დიდია. კვლევითი ორგანიზაციის შეფასებით ქართული ღვინისთვის საინტერესო საექსპორტო ბაზრებია გერმანია, ამერიკის შეერთებული შტატები, ჩინეთი, იაპონია და პოლონეთი. რეკორდული რაოდენობის მოსავალი და ექსპორტზე გასული 93 მილიონი ბოთლი ღვინო. TBC კაპიტალმა ღვინის სექტორში 2019 წელს დაფიქსირებული მონაცემები გამოიკვლია. შედეგების მიხედვით გასულ წელს ქარხნებმა რთველის შედეგად 271.000 ტონა ყურძენი ჩაიბარეს. ექსპორტზე მილიონობით ბოთლი ღვინის გატანამ კი კერძო სექტორს დაახლოებით 223 მილიონი დოლარის შემოსავალი მოუტანა. ამერიკა, პოლონეთი, გერმანია და ასე შემდეგ არის იაპონია შორის საინტერესო ბაზრები არის ქართული ღვინის ექსპორტისთვის. ჩვენი შეფასებით აქ ექსპორტის საშუალებები მართლაც უკიდეგანო არის, ეს შეიძლება ვთქვათ, იმიტომ რომ ამ ქვეყნებს ჯამში მაგალითად იგივე ტრადიციული ევროპული წარმოების ღვინოების 18 მილიარდი დოლარის ღირებულების ექსპორტი შეაქვთ ყოველ წელს. ახალი სამყაროს, ეგრეთ წოდებული ახალი სამყაროს ღვინოების დაახლოებით 6 მილიარდი. ევროკავშირსა და სხვა ქვეყნებში გაზრდილი მოთხოვნის მიუხედავად, ქართული ღვინის დამოკიდებულება რუსეთზე მაინც მაღალია. TBC კაპიტალის შეფასებით მას ბაზრის 61% უჭირავს.
აღსანიშნავია, რომ ეს დამოკიდებულება კიდევ უფრო მაღალი იყო რუსეთის ემბარგომდე. მაგალითად, მაშინ 77% იყო ჩვენი ექსპორტის მოცულობის რუსეთის ბაზარი. მიგოჩნია, რომ სწორი პოზიციონირებით შესაძლებელი არის მართლაც ექსპორტის დივერსიფიკაცია და ამ დამოკიდებულების გარკვეულწილად შემცირება. ბაზრების დივერსიფიკაციის აუცილებლობაზე საუბრობენ TBC ბანკის მენეჯმენტშიც. ამბობენ, რომ კერძო სექტორს რამდენიმე მიმართულებით, მათ შორის წარმოების გაზრდასა და ახალი ბაზრის ათვისებაში აქტიურად ეხმარებიან. TBC ბანკის წილი ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების დაფინანსებაში და მთლიან კრედიტებში 40%-ს აღემატება. საკმაოდ ჩვენ ბევრი პროექტები გვაქვს, რომელიც მევენახეობის განვითარებას უწყობს ხელს და ფაქტურად ახალი ვენახების, ახალი ტექნოლოგიების გაშენებას უწყობს ხელს. ეს ერთი მიმართულება, მეორე თვითონ მეღვინეობას და ახალი წარმოების განვითარებას, ახალი ტექნოლოგიების შემოტანას უწყობს ხელს და აქაც ვფიქრობთ, ეს მომავალი არის, იმიტომ რომ ერთის მხრივ ახალი მევენახეობის და ახალი ვენახების გაშენება ხელს უწყობს, უფრო მეტად ეფექტური გახდეს ეს მიმართულება, ხოლო რაც შეეხება ახალ ტექნოლოგიებს, ეს სწორედ ახალი ბაზრების განვითარებას შეუწყობს ხელს. სამწუხაროდ რუსეთის წილი არ შემცირებულა, ის კვლავ საკმაოდ ესეთი მნიშვნელოვანი როლის მატარებელია, მაგრამ პოზიტიურია ეს, რომ გაიზარდა ისეთი ქვეყნების წილი, რომლებიც არ იყვნენ ამქამდე აქტიურები. ეს არის დასავლეთ ევროპის ქვეყნები და ეს არის შორეული აღმოსავლეთი, მათ შორის ჩინეთი, ამერიკა. TBC კაპიტალის კვლევამ კერძო სექტორს კიდევ ერთხელ შეახსენა, რომ რუსეთის ბაზარზე დამოკიდებულების შემცირება დარგისთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. აქვე მეღვინეები კიდევ ერთ საშიშროებაზე საუბრობენ. მათი ვარაუდით, შესაძლოა ქართული ღვინის რეპუტაციამ იაფასიანი სასმელების მწარმოებელი ქვეყნების სიაში გადაინაცვლოს. ძალიან დიდი მოცულობები უფრო დაბალფასიან სეგმენტში არის, ასე ვთქვათ, ექსპორტირებული. ჩვენ უარი არ უნდა ვთქვათ რუსეთში გაყიდვებზე, რუსეთი არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ჩვენი სწრაფვა უნდა იყოს ისეთ ქვეყნებში ექსპორტის ზრდაზე, სადაც ეკონომიკური სტაბილურობა და პოლიტიკური სტაბილურობა არის ძალიან მყარი. იქ ჩვენ არ გვექნება ისეთი სწრაფი ზრდის ტემპები, როგორც რუსეთში, მაგრამ იქ ნებისმიერი ზრდა არის ბევრად უფრო მიღწევადი და პროგნოზირებადი და შემდგომში შენარჩუნებადი. TBC კაპიტალის კვლევის მიხედვით ამჟამად საქართველოში 1 ჰექტარ ვენახზე საშუალოდ 5,2 ტონა ყურძენი მოდის. მსხვილი კომპანიების მოსავლიანობა 8-9 ტონას შეადგენს. ღვინის წარმოების მესამედი კი ოჯახურ მეღვინეობებს უკავიათ. კვლევითი ორგანიზაცია 5 წლიან პერიოდში სექტორში წარმოების 1/3-ით გაზრდას პროგნოზირებს. პარლამენტის საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის 2020 წლის სამოქმედო გეგმა, რომელიც საკანონმდებლო ინიციატივების განხილვა იგეგმება საგაზაფხულო სესიის განმავლობაში და როგორ აფასებს კომიტეტის თავმჯდომარე გასულ წელს და სავალუტო ფონდის მორიგ დასკვნას. ეს არის გადაცემის მეორე ნაწილის მთავარი თემა. ჩემი თანაწამყვანი კომპანია ჯეპრას დამფუძნებელი სოსო გალუმაშვილია. მოგესალმები. ჩვენს კითხვებს კი პარლამენტის საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი ირაკლი კოვზანაძე უპასუხებს. გამარჯობა და მადლობა ბიზნეს პარტნიორებთან თანამშრომლობისთვის. დავიწყოთ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მორიგი დასკვნით, რომელიც წინა კვირას გამოქვეყნდა, იქ პოზიტიურად არის შეფასებული ქვეყნის მაკროეკონომიკური პარამეტრები. თქვენი შეფასება როგორია? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის. მადლობა, რომ ისმენთ ჩვენს მოსაზრებებს, მინდა მივესალმოთ თქვენს მაყურებლებს და მსმენელებს. რაც შეეხება სავალუტო ფონდის დასკვნას, მე ვფიქრობ, რომ ზოგადად პოზიტიურად არის აღწერილი პროცესები, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს. ჩვენი განცხადებაც იყო აქ. ვფიქრობ, რომ ეს დასკვნა, რომელიც არის სავალუტო ფონდის გაკეთებული საქართველოსთან დაკავშირებით, მთლიანობაში რომ შევაფასოთ, იქნება კარგი გზავნილი, მნიშვნელოვანი გზავნილი პოტენციური ინვესტორებისათვის, რომლებიც საქართველოში აპირებენ ინვესტიციების განხორციელებას. ეხლა ამას წინ უძღვნოდა რამოდენიმე მიმართულებით მდგომარეობის გაუმჯობესება, რაც ჩვენს ეკონომიკაში არის, ეს არის იგივე ექსპორტის ზრდა, რომელიც ბოლო პერიოდში გამოიკვეთა და გაუმჯობესდა. ასევე თქვენ გახსოვთ, რომ 2018 წელს ჩვენ ტურიზმში ჰქონდა შეფერხება, გარკვეულწილად, თუმცა წლის ბოლოს მდგომარეობა ასევე გაუმჯობესდა. ტრადიციულად კარგი შედეგები გვაქვს ჩვენ ეგრეთ წოდებულ რემიტენსებში. ეს არის ნახევი, რომელსაც ჩვენი თანამემამულეების ღებულობენ საზღვარგარეთიდან და ის თითქმის მილიარდ-ნახევართან არის, ზოგჯერ მეტიც არის წლის განმავლობაში და ასევე წლის ბოლოს გაუმჯობესებული გვაქვს დაკრედიტების მაჩვენებელი და ამან უზრუნველყო ის შედეგი, რაც ჰქონდა. რეკომენდაციებზეც არის საუბარი ანგარიში და ვკითხულობთ ესეთ რამეს, რომ საჭიროა გონივრული ეკონომიკური პოლიტიკის გაგრძელება, ეკონომიკის
ეკონომიკური ზრდის შესანარჩუნებლად და ინფლაციის 3%-იან მიზნობრივ მაჩვენებლამდე 2020 წლის ბოლოსთვის შესამცირებლად. რას ნიშნავს გონივრული ეკონომიკური პოლიტიკა, რა იგულისხმება? მე მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით და ამთავრებ წინა მოსაზრებას. ეხლა როდესაც ჩვენ მქონდა იგივე გონივრულ თემასთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენ მქონდა 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტზე საუბარი, ეს იყო პირველ რიგში ცვლილებები, როდესაც მთავრობა მოითხოვა და შევიტანეთ. ეხლა მე საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის ხელმძღვანელობ და ცვლილებები შევიდა 2019 წლის ბიუჯეტში, ეს იყო სექტემბერი და იქ ჩვენ თქვით, რომ 2019 წელს არ გამოურიცხავდით თუ შეედარებით უკეთეს მდგომარეობას მივიღებდით, ვიდრე იყო დაგეგმილი. იქ ბიუჯეტში იყო მონაცემები 4.8% ქლიანში და პროდუქტთან დაკავშირებით. მაშინ იყო განცხადება, რომ უკეთესი იქნებოდა შედეგი და შედეგიც უკეთესი დგა 5.2%. თუმცა ასევე ვთქვით, რომ ინფლაცია იქნებოდა იმაზე უფრო მაღალი, ვიდრე დაგეგმილი იყო. ინფლაცია მიზნობრივი მაჩვენებლით არის დაგეგმილი იყო 3%, თუმცა წლის ბოლოს არის 7%, ხო? ეს უფრო ბევრად ეს არის ბევრად მაღალი, თითქმის ორჯერ 280% თუ ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე გქონდა. აი აქ არის ის თემა ხაზგასმული, რომელზედაც ახლა თქვენ ბრძანებთ. აქ მე ვთქვი რამე, რომ მაშინ შაშან წლის შუა რიცხვებში ამბობდი, რომ გარკვეულწილად დაგვიანდა ის ღონისძიებები, რომელიც ცენტრალურ ბანკს უნდა განეხორციელებინა. და მიმაჩნია, რომ ეს ღონისძიებები შეიძლებოდა, რომელიც ცენტრალურ ბანკს ჰქონდა გასაკეთებელი, უფრო ადრე დაეწყო. თუმცა ასევე მას შემდეგ, რაც ცენტრალურ ბანკმა ამოქმედა თავისი ბერკეტები, ეხლა ვამბობ სრულად ვეთანხმებით იმ ღონისძიებებს, რასაც ცენტრალური ბანკი აკეთებს. იანვრისთვის შედეგები გაძლევთ რაღაც პოზიტიური ფიქრის საშუალებას, თუნდაც ინფლაციის მიმართულებით. იანვარში უკვე უკეთესი მდგომარეობა, როგორც გითხარით, წლის შედეგებით არის 7%, იანვარში არის 6 და 4. ეხლა რამ განაპირობას, რა გააკეთა ცენტრალურ ბანკმა? ცენტრალურ ბანკმა წლის მეორე ნახევარში, უბრალოდ შემოდგომის სექტემბრის შემდეგ დაიწყო ეგრეთ წოდებული ძვირი ფულის პოლიტიკის განხორციელება. მან ზედიზედ ასწია 3% განაკვეთი, მონეტარული 3% განაკვეთი, თქვენ გახსოვთ 1%, 0.5, 0.5% და ეხლა არის 9%. აქედან გამომდინარე არის, რომ გარკვეულწილად იგივე ლარის კურსთან დაკავშირებითაც გავლენა იქონია მან. ერთხელ იგივე მონეტარულ 3% განაკვეთის ხდომა რიგ გარეშეც კი ჩაატარა და მე არ მახსოვს, რომ ეს ღონისძიება ჩატარებული იყო. ასევე ინტერვენციებით დროული იყო ის ინტერვენციები, რომელიც ცენტრალურ ბანკმა ჩაატარა და თუ თქვენ გახსოვთ მოზიდულ რესურსებზე, ეს არის დეპოზიტებზე, უცხოურ ვალუტაში ძალიან მაღალი, საკმაოდ მაღალი 30%-იანი მაჩვენებელი, მან 25%-მდე ჩასია. ამან მოგვცა საშუალება, რომ თუ მე არ მეშლება 700 მილიონი დოლარი გამოენთავისუფლებინა. მოცულობა დაახლოებით 700 მილიონი იყო გამოენთავისუფლებინა კომერციული ბანკებისათვის, რომელიც მათ საკორესპონდენტო ანგარიშებიდან გამოთავისუფლდა, აქედან გამომდინარე დაკრედიტებაც გაიზარდა, რესურსიც გამოთავისუფლდა, გარკვეულწილად ზეწოლად შემცირდა სავალუტო ბაზარზე, კურსიც სტაბილურობისკენ წავიდა, დაკრედიტებაც გაიზარდა. აი ეს დაკრედიტების და სხვათა შორის ერთ-ერთი ფაქტორია იმისა, რომ ჩვენ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელიც გამოვიდეს. ამას რომ დაემატოს რეგულაციების შერბილება. თუნდაც აი პირველი ნაბიჯი ვიყო დავით სოღულაშვილის ინიციატივა იყო, რომელმაც თქვა, რომ 200.000 უნდა ისევ ჩამოვიდეს 100.000-ზეო, ხო? შესაძლებელია თუ არა და პლუს იმ პოლიტიკის გატარებით, რასაც თქვენ გეგმავთ 2020 წლის განმავლობაში იმ რეფორმების დანერგვით და საკანონმდებლო ცვლილებებით, შესაძლებელია თუ არა, რომ ჩვენ თავი თემა რა არის მოსახლეობისთვის, თქვენ რასაც ლაპარაკობთ, აბსოლუტურად გასაგებია და ძალიან სწორია თქვა ფულად საკრედიტო პოლიტიკის გადმოსახედიდან. ეხლა მოდი მიუტრიალოთ მოსახლეობისკენ. მოსახლეობას, მოქალაქეებს რა შეიძლება შეეხოს იმ რეფორმებიდან, რაც თქვა 2019 წელს უკვე განახორციელეთ და თქვა თქვენ იყავით ერთ-ერთი ხელმძღვანელი ამ რეფორმების საკრედიტო საფინანსო კომიტეტიდან და 2020 წელსაც უნდა ველოდოთ, რომელიც კონკრეტულად მოქალაქის ჯიბეს შეეხება. მე შემიძლია ერთი რამე გითხრათ, რეგულაციების შერბილება, ბატონო სოსო, რასაც თქვენ ამბობთ, ერთ-ერთი საკითხია, რომელზედაც დღეს ცენტრალური ბანკი მუშაობს. როდესაც ამ საბანკო სფეროში რეგულაციების შემოღება დაიწყო ცენტრალურ ბანკმა, ეს იყო თემა, რომელიც არის და უკავშირდება ჭარბალიანობას, რომელიც არის და
იყო ყოველ შემთხვევაში საკმაოდ მაღალი საქართველოში, განსაკუთრებით ეს ფიზიკურ პირებს ეხება. შეიძლება შემცირდეს და შეიცვალოს და განსაკუთრებით თქვათ იგივე როდესაც ჩვენ დავინახეთ პირველი კვარტლის 6 თვის შედეგები, ჩემი განცხადება იყო, რომ ეს შესაძლებელია ამ მიმართულებით გარკვეული ელასტიურობა, ეს ტერმინი გამოვიყენე მე მაშინ, მოხდეს ეგრეთ წოდებულ დეველოპმენტში, სადაც არის თქვათ, სადაც შეიძლება ნაკლები რისკები იყოს და მე ვფიქრობ, რომ ცენტრალური ბანკი მაგრამ არამთლიანობაში სადაც და მე ვფიქრობ, რომ ცენტრალური ბანკი ამ მიმართულებით მიდის, მაგრამ არის მეორე საკითხი. ჩვენ მქონდა სხვა ტიპის პრობლემა, რომ ადამიანები ღებულობდნენ ისეთი მოცულობით ცესხებს, რომლის გადახდაც შეუძლებელი იყო და ამის მაგალითები ცენტრალურმა ბანკმა ბევრი წარმოადგინა და უამრავი იყო ასეთი, რომ უკანასკნელ საცხოვრებლებს ყიდნენ საბოლოო ჯამში და ადამიანები სახკარის გარეშე და სახურავის გარეშე რჩებოდნენ. აქედან გამომდინარე არის კოეფიციენტები X, როდესაც თქვენ შეხვალთ ახლა მაუწყებლებისთვის ნაკლებად საინტერესო იქნება, რომ ის შეცვლას და კოეფიციენტების და ფორმულის შეცვლას მე მგონი არავინ არ იზამს, რომ სესხი უნდა აღებული იქნას იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანს აქვს შესაძლებლობა რომ ის გადაიხადოს. ანუ ყველა სესხის ქვეშ უნდა იყოს გადახდის უნარიანი ამაში არავინ არ გეკამათება და არც იქ არის კოეფიციენტები, რომ მაგალითად 1000 ლარი როდესაც აქვს სესხებელს, ასეთ შემთხვევაში მან შემოსავალი, ასეთ შემთხვევაში შესაძლებელია რომ სესხის დასაფარად მიმართული იყოს. თქვა პირობითად 400 ლარი, 500 ლარი და არა შემთხვევაში. დიახ, ამიტომ ასეთ შემთხვევაში. იქ იყო სხვათა შორის ფორმულა, რომ თქვა გახსოვთ ალბათ თქვენ, რომ ვალების განულების, ვალების არდაგროების და ამავდროულად. ანუ ეს პროცესი მიმართული იყო ჭარბვალიანობის შესამცირებლად და ეს პროცესი არის ასეთ შემთხვევაში მიმართული აქეთ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რეგულაციებში ჩვენ არ გამოვიყენოთ ეგრეთ წოდებული ელასტიურობა, გარკვეული შემცირება, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში ეს არ მოხდება, რომ სესხი აიღოს ადამიანმა, რომელსაც არ აქვს. მაგაში გეთანხმებით. 2019 წელს დაუბრუნდეთ და ისევ თქვენ კომიტეტს. ესე იგი, კარგი ჩამონათვალი ვნახე, რა თქმა უნდა, თქვენთან შეხვედრისთვის მომენტი, კანონი დერივატივების შესახებ, რეზოლუციის ჩარჩოს შესახებ, დეპოზიტების დაზღვევის შესახებ. ერთ-ერთი თემა, ალბათ თქვენი აი ძალიან აქტიურად მონაწილეობთ ასევე საპენსიო რეფორმის ჩატარებაშიც და უნდა ვთქვათ ასეთი რაღაც შეიძლება ბევრს არ მოწონს, მაგრამ რეფორმა შედგა. საპენსიო. მოგწონს, არ მოგწონს, აგერ ხებძღვანელიც გავათავისუფლეთ, მაგრამ საბოლოო ჯამში ძალიან მოკლე ვადებში რაღაცა შედეგი მივიღეთ. 2020 წელს რა არის დაგეგმილი უკვე თვითონ კომიტეტის და საპარლამენტო საქმიანობის კუთხით? ბატონოსო, მე შემიძლია გითხრათ, თვითონ ჩვენ კომიტეტს, ახლა ჩვენი ანგარიშ დღეს იყო სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი დღე პარლამენტში, პარლამენტის თავმჯდომარემ წარმოადგინა ძლიერი ანგარიში პარლამენტის. ახლა ჩვენ საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტს მთლიანობაში მივყავს, ახლა რამდენადაც არ უნდა გავიკვირდეთ, პარლამენტში არის 15 კომიტეტი და 47-48% საპარლამენტო საქმიანობის მოდის საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტიდან, ბიუჯეტია და უამრავი სხვადასხვა საკითხები. ეხლა თქვენ რეფორმები ახსენეთ და მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც ჩვენ შარშან და ზოგადად ამ მთელი 2-3 წლის განმავლობაში ჰქონდა, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი იყო იგივე ესტონური მოდელი, რომელიც ახლა მინდის. ეს არის მოგების ეგრეთ წოდებული გადავადებული გადასახადი და თქვენ ცით, რომ ეს არის უნიშნელოვანესი საკითხი, რომელიც საქართველოს ასე ვთქვათ, მეწარმეებს, ბიზნესმენებს აინტერესებს და არის და თქვათ იგივე დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნას იწევს და ასე შემდეგ და ბევრი საკითხია აქვს, ხო? ასევე არის ერთი საკითხი, რომელიც აი ჩვენ განვახორციელებთ და უშუალოდ ჩვენ ვაკეთებთ. ეს არის რეფორმას ვიტყოდი მე საფინანსო სექტორის არასაბანკო ნაწილში უნიშნელოვანესი კანონმდებლობა შემოვიტანეთ და ცენტრალურ ბანკს მივეცით ფუნქცია რეგულაციის აქ. თქვენ მოგეხსენებათ, არ იყო რეგულაცია, თქვა უამრავი კომპანია გინახავთ, თქვენ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს ეძახდნენ, თუმცა ეს არ იყო არც მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, არაერთი კომპანია არ მინდა ვთქვა რა, აი პრობლემის წინაშე დადგა და თქვათ იგივე აფეთქდა და ასე შემდეგ. გახსოვთ თქვენ ესეთ ხო? რეგულაციები არ იყო ამ სფეროში, მოზიდვას ახდენდნენ და საქართველოს მოქალაქეები შედიოდნენ შეცდომაში.
ჩვენ განვახორციელეთ ეს რეფორმა და საქართველოს ცენტრალურ ბანკს მივეცით უფლება რომ შეიტანოს რეგულაციები ამ სფეროში. დაუკვირდით რას ამ საფინანსო სექტორის არასაბანკო ნაწილში. და ეს ამ სფეროში რეგულაცია ხდება, არასოდეს არ ხდებოდა. ჩვენ გავაკეთეთ ეს. უაღრესად მნიშვნელოვანი. აი ხასუსო ამას არავინ არ ლაპარაკობს და ჩვენ გავაკეთეთ. საქართველოს ცენტრალურ ბანკს აქვს ამის უფლება, ჩვენმა კომიტეტმა გააკეთა მთავრობასთან ერთად. ბუნებით ჩვენ როდესაც გავაკეთეთ ეს არის პარლამენტის მთავრობის ცენტრალური ბანკის ერთობლივი მუშაობის შედეგი. ანუ ეს დონორი მოდელი, ეს საკითხი პლუს დეპოზიტების დაზღვევა. თქვენ სახსენეთ, მეც უნდა ვთქვა, ხო? საქართველოს იყო ერთადერთი ქვეყანა პოსტსაბჭოთა სივრცეში აღმოსავლეთ ევროპაში, სადაც გავსი თემა არ არსებობდა, არ იყო დეპოზიტების დაზღვევა. ჩვენ განვახორციელეთ 2017 წელს დავიწყეთ 2018 წლიდან არის დეპოზიტების დაზღვევა და 3-4 დღის წინ მის სააგენტოს ხელმძღვანელთან მქონდა მე შეხვედრა და რეზულტატი რა არის? საქართველოს საბანკო სექტორში უკვე 2 მილიარდი ლარის მოცულობით არის დეპოზიტების დაზღვევა. დერივატივებზეც 1-2 სიტყვა. და უნდა გითხრათ აუცილებლად, რომ აუცილებლად და შუა წლიდან წელს 2020 წელს, ხო? დღევანდელი დღის მდგომარეობით საქართველოს საბანკო სექტორში იზღვევა დეპოზიტები 5000 ლარის მოცულობით, 2020 წლის შუა პერიოდიდან იქნება უკვე 15000 ლარი. და უამრავი რეფორმები იქ დაგეგმილი. ერთ-ერთი ინიციატორი მეც გახლავართ, მთელი 10 წელი ეგ საკითხი მაწუხებელი ძალიან შეამონოს ეს არის. ხო და იგივე საპენსიო რეფორმა, ფუნდამენტური საფინანსო რეფორმა. ამიტომ ეს საკითხები არის სუპერ მნიშვნელოვანი, რომელიც გავხსენეთ. დერივატივებს ახსენებთ ხო თქვენ? ეხლა ეს არის ფინანსური წარმოებული, რომელიც მე საერთოდ ვამოხლა კაპიტალის ბაზარი, ხა ადრეც მithქვამს, აი მთავრობის დამტკიცება, როდესაც ხო კაპიტალის ბაზარზე არის ყამერი. ჩვენ უნდა ვთქვათ სამწუხაროდ და პროცენტები საბანკო პროდუქტებზე მოდის 96-95% სამი ბაზრის. დიახ, აქ სამწუხაროდ ბევრი არაფერი არ არის ჯერჯერობით, მაგრამ აი იგივე დერივატივები როდესაც თქვით, ჩვენ შარშან წლის ბოლოს მივიღეთ ეს კანონი ეროვნულ ბანკთან ერთად, მთავრობასთან ერთად ბუნებრივია და პირველი ნაბიჯი აქვს გადადგმული, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ეხლა ცოტა ხანში, დაახლოებით 2-3 კვირაში, მთავრობასთან ერთად შემუშავებულია უაღრესად მნიშვნელოვანი კანონ პროექტი საინვესტიციო ფონდების შესახებ, რომელიც მე ვფიქრობ, რომ გარღვევას მოახდენს ამ მიმართულებით და ჩვენი კომიტეტი იქნება წამყვანი და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს პაკეტი. ბევრ საინტერესო საკითხს მოიცავს სრულად და მე ვფიქრობ, რომ აი მნიშვნელოვან ცვლილებებს შეიტანს ამ მიმართულებით, ამ თვალსაზრისით იქნება ძალიან საინტერესო და ასევე ეს მომავლის არ და წლის ბოლოს ასევე მივიღეთ კანონ პროექტი რეზოლუციის შესახებ. რას ნიშნავს ეს? ეს არის საბანკო სექტორში მნიშვნელოვანი კანონ პროექტი, რომელიც გრადობას და ფინანსურ თვალსაზრისით ასევე მნიშვნელოვანი საკითხი, როდესაც ბანკი პრობლემდება, ხო, გაპრობლემებული ლიკვიდობის გადახდის უნარობის და შემდეგ ეს არის ალგორითმი, როგორ უნდა წავიდეს მისი განჯანსაღების პრობლემა, გაკოტრება, არა გაკოტრება, უკეთესი მდგომარეობა შექმნას. ეს სუპერ მნიშვნელოვანი კომენტარი. ირაკლი, ძალიან ბევრი საკითხი დაგროვდა, რომელზეც ჩვენ შეგვიძლია საუბარი და ცალკე უნდა მოგიწვიოთ, პირობა უნდა ავიღოთ, რომ ამ ცალკე საკითხებზე თითო საკითხზე შეგვიძლია, რომ ჩვენ გავამართოთ დისკუსია და გეპატიჟებით დაპატიჟებული ხართ ამ საკითხებზე. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი. დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათსა და 30 წუთზე. მანამდე კი ახალ დღეში დილის ბიზნეს პარტნიორით ჩემი კოლეგა სოფო მაკაცარია შემოგიერთებათ. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.